მოგეს ამ მეგობრებ დღეს მე თამაშობ კიდევ ერთხელ Fortnite და რავი აბა გავაგრძელოთ კაი სახალისო თამაში მოგიწრათ რა მაგას ვიტყვი მოიცე საინტერესო რა აი იმატებ კი კი რავი და ერთი რაღაც მინდა გითხრა წინა ვიდეო შეიძლება არ მოგეწონოთ ძალიან კარგად ვითამაშე უბრალოდ ბოლოში რა დროსაც ვიდეო დამთავრდა, რაღაც კომპიუტერის ბრალი იყო, ვიდეო თვითონ შეწყვიტა. როცა დამთავრა, მაგ დროს მოკვდი მეც, ზუსტად იმ დროს მოკვდი მეც. აი ვიღაც ადამიანი იყო, რომელიც უდა სნაიპერით და იმან მოვიდა ჩემთან ახლოს და იმან მომკლა. ასე რომ ძალიან მოხუცი ლაიქს არ დაწერთ, იმიტომ რომ ზუსტად მაგ დროს დავამთავრებდი მეც ვიდეოს, რაც თვითონ დამთავრა, ასე რომ ეხა დღეს ვითამაშებთ. Loot Lake-ში. კაი იქნება. იგი. არა უშვს. და იმედია თვითონ არ დაამთავრებს. ამას Shadow Plate ვიცი რა და რავი აბა. რაჭისავით. ოს წუთიანი კი მაქვს დაყენებული, ოს წუთიანი გადაიღო. აი ა ჩა გადავხდეთ თქვენ რო ცოტა ავარიდოთ რა და მე რეკან დაუბრუნდეთ ეს კიდე ისაა მაგარი დასტიდიოთ უბრალოდ იქ რო წავიდე მოკვდები ეგრევე და არ მინდა უაზროთ თამაში იმიტომ რომ ის ცოტა ძნელია იქ როგორც პროები მიდიან რა ხომ ხდით აი ძალიან პროები რო არიან იმას ვეპარაკო მოდი ახლა სახში შევიდეთ ეს ვიღაცა მიდის უკვე იდი შედი გაიქეცი კაი თოფი გვაქვს უკვე დაცულად ვართ ოღონდ ოუ მაგარი სადანგრეს ვეღარ გავა ა, სო ვაიმე, ვინ იყო ჩემთანც არა. სო ეგ ჩამოუშორეთ გზიდან. ძალიანც კარგი. ო, ინაფი არა გვაქვს, დაიწრე ეს. აქ არ გამიმუტია რა რწმული ვარ. აუ, წეღან გაუტო და დამაუწყე. რა მჭირს დღეს? სო ვერ ის მოკდა, ახლა მოდი დავლიათ ჩვენ უცბად. აუ, ვერ დამაკოს თვითონ. სადაც ძალიანც კარგი. ის მოუშორე გზიდან. ეს ამას ისე დავაგდებ. აი. ო. ამო არა მაქვს ბევრი რა, ტყუები უფრო სწორ. ამო რა ინგლისურად ხო არ ლაპარაკო. აა. თავურე არავინ არ იყოს. არ მგონია, იმიტომ რომ ეს ტყუია თუ ესე აგდია, არავინ არ იქნება. აჰა, არავინ არ იქნება. უუ, მაგარია. აი, ამას ისე გადავა. აი ეს თუბი ძაა მაგარი მიყვარს ეს თუბი. ყველაზე მაგარია M4-ია რა, M4. ორ წამ დაეცადე ხა, ხალხს უგავაგებინე აქ ვიყავი, აი ესე ვიჟავ რა. კაი, ამეგონ. მოიცადე. ერთს კიდე აქ. სულ წავით. ო, ეს ამ პეპლებმა მეგონა ვიღაცა იყო. ეს პატარა ვიდეო იქნება დღეს. დიდი ვიდეო არ იქნება, ერთი ალბათ 10 წუთიანი იგივე. ეს მგონია ვიღაცა არის და. მოდი მეთქითი ავიღოთ რატომაც არა. იქაც кайფები მე მაგას მე და ეს ჯერ მეთქითი ავიღოთ. მეგონა არ დამკიდებია. აი ეს ეი არის, ამაში გადავწვიდე. მერჩეულია.
אם מתחילה, ירידה מתחילה את הגיוס הכי גדול. מה ירידה הגיוס טוב סנישים? תאורי הרפל ירה לי. אוהו, רא לוטבי, הרצה וידאו שזה מגרי לוטבי יכון. אי, איך לה יש עשה וידאו, ברא אוקנה. Armin do deja el tufo de la arma. Oh, magari es dan. Hak shelba voy a hacer gamokta suspat. Da momkalos. An shelba me momkalos. Da, sa interes voy a hacer sniper atomiki. Sniper atomiki. Sniper atomiki. Ey, ey, emot hitaichi. Ek, ay, creo que deja vende giro, me giro, smara. Ahora un arma muy da, acá, es todo el jugar bien el video, soy gato de muy de su mocola. Tan de mucho suena yo, es raro, o shotgani. Tait se deja la nacht. Amas han de ni sac, temen, y estamos de samet y amas. Amas otro mundo de tu madre, aún acá se deja la damián, no con eso que te sigue. Amas damage y upamagaria, un poco de sac, peor y de magito. Ahora, y más su damage y prometí con dos. Y más está todo el día. Otro más de que no me una dag. Se desahogó. Guacara, pelea. Oh, deja su da. Bazaoši, no tak jak. To má celé. Ještě šotka nechala, co mluví Ros. Egrem mu klas, chodí šotka jen záma garáč, a jsem dal, když to tak skáže. Ty to bylo, ty to a mě skalo, ty to a jsi. Ale tady to a mě skalo, ty to. G. Ale když je a jsi. To je. Oh, ese es el de ese es el os. Y os. Ajá. Ya. Ya, ya. Ese es el dao que toro. Oh, mi hijo, ya. Me voy a decir que era el dao que toro gaude. Ek chem tu hizo gond. Ajá, da. Ah, ese es el dao ingros. Ay, hay kick chamorda. Я говорю, мы сейчас мушлим, короче, дай гарри. Кай, эс моди, идти так над. Ага, ща мы находим. Усана майос, ми варда бида, ми вакала ой. Ага, Арака, акеха, кулярува вообще не ходите, мне дарт саму на боливар чем то уж. Ну, акедан, акедан гаса сулиари, хоки. Ро, акеха, вину на мой, де дарт на боливар, угадат саму, ва. Читеха, гаму чем то уча, укете рату бару. Где и цель срау, мегуни, Oh, hamaki nám si myslím. Modi, rajci, já kau, ale flagaret. A rajci, dajte kau, jich hledat. Kira rovnár modis. Kau, ale flagaret. A porta forty tě maky, si raz pověděl, co je to. Kaj, já ruc, modi, děl. A jaký ten tam je, kaj. Როგორც იცით, მე სკინების ფანი ვარ, ასე რომ ახალი სკინები რაც გამოვა, ეგრევე და ხან ვიყიდი ხოლმე, ხან კიდე ბათლფაში არის ხოლმე. არავინ არ არის კაცო, აი იქ ვიღაცა ყოფილა. კაი ქილები აუღეთ ხალხს, მე სად ვიყავ მე. ხმა საერთოდ არის უნდა, აი იქ რაღაც თითქოს ეს რა არის? Můj se mám na zaujímavé.
ტყვილაშენ არ მიდეგაც. მე ტყვილაშენ უკვე ჩამოვარდებიან. რაღაც დაემართება, ხო ვიცი მე ჩემი ამბავი. რომ მოდი უბრალოდ წავიდეთ. ახლა მჭირდება თრაფი. და ძალიან კაი იქნება. ახლა იქაო და პორტაფოლს გამოვიყენებ. Sadashi. Kaida, mudi ay se karga lamazat. Kao itat o ek sudi adgili ki ari yakla. Kruwa washin, washin so taket zamua. Da, ba yakla. Acá es de Ayak. Oh, está aquí. Acá aquí va a ser Ari. Da, Sadari. Torta. Caga en más que nada aquí. Me va a ser Misrul. Da, Saiden, el Taitza. I had also damage a recording has been saved. Hoda is a damn tara recording. It got down in a hero. I held and down with a town. And I must have heard that after the machine is a rapier. Rapier. It had the show air to the gum or air to the video. Arts in the mara. Okay, to see. Aye, aye. Okay, okay. Oh, whoa, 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 damn it. Okay, Jalen Sudi. Oho, jak cudia. A kam nedám jinak a mogla udělat. Sada, rád glzí. Aj, aj. A on mě umrtu já más. Oho, kaj tak leba jo. Kde je tohle gamu etri, jo, jo, sachar. A mas efi ara, kro, repair ga, to skvělý. Gamu etri, gamu etri, gamu etri. Ok. Ok. Oh, jandaba. Jandaba. Kaj, imedia, mogu, me gore boj. Es video, da like, eta gamo, eta čemi archeba, kargati, ovit.